ტრადიციები მომავალთაობას უნდა გადაცეთ წესით. მაგრამ რა უნდა გადაცეთ ამ ტყიდან გამოვარდნილებს? ეშმაკები ვიჩაცმულები დადიან. ან შე რაგაცვია შულო. ვითხარი, გოგო ხარ, ბიჭი ხარ, ვინ ხარ? მაგარია ტრადიციები. აი ჩვენ ყოველ წელს კიკეთში ხვდებით მეგობრები ახალ წელს. მაგაზე ძალიან მარტივად გიპასუხებთ ერთი სიტყვით. კულტურა. სულ დამიმხედოთ. აუ რა ვიცი რა. მე მაგრად არ მევასებეს ფანდურები და რაღაცეები. მომავალ თაობას პატარაობიდანვე უნდა ჩავუნერგოთ ტრადიციების სიყვარული. ჩემი გივი კვაგერ ჯერ 4 წლისაა და უკვე იცის რომ აი წასულებზე გაჩერება არ შეიძლება. ძეებზე ფიქრობთ ხოლმე? საიდან მოგდით თავში ეგეთი რაღაცეები? არა, მარტო ამა ინტერესებს. და ტრადიციები, აი ზონის ხვრელი, აი რა. აუ მაგ ტრადიციებზე ამბობთ ხო? ჩვენ ბებიაც ჩემი ჩამოვიყვანთ ახლა სოფრიდან. ბაბუაც ჩემი გარდაიცვალა და სულ ტრადიციულად ლაპარაკობს. მეუბნება ხოლმე გოგო ეგრეები გაცვიაო. საბჭოთა კავშირის მერე საერთოდ დავკარგეთ ტრადიციები. ამიტომ უნდა ვიზრუნოთ მათ დაბრუნებაზე. ამისთვის უნდა გადაიხედოს ჩვენი ისტორია. საზოგადოებამ ახლიდან უნდა შეაფასოს ყველაფერი. კითხოს თუ გამეორებთ, კარგი იქნება.